საოცარი ქვეყანა ამერიკა, საოცარი გამჭვირვალობა, საოცარი დემოკრატია. Წინა ბლოკში ამერიკას მისი გამჭვირვალობის გამო გულწრფელი მადლობა გადაუხადე. Მინდა კიდევ ერთხელ დავადასტურო ჩემი მადლიერება. Მადლობა, რომ გაქვთ კანონი, რომელიც ჩვენ არ მიგვაღებინებთ. Madloba rom gaut canoni romlitac gebulobt nacebis mzaqul gegmebs. Madloba rom gaguagebinet na prezident Ali Margvelashvilis politikuri sitqvis fasi. Nakhmari BMW-s fas rom utoldeba. Lobisturi kompaniebi Saakashvilis ojakhis miere gadaxtili pulis natsils politikosebze anatsilebden. Magalitat qopil prezident Georgi Margvelashvilis $11,500 chaeritsxa imistvis rom petitsiaze emushava. Madloba Madloba ასევე იმისთვის, რომ თქვენი გამჭვირვალეობის სტანდარტები თქვენსავე საელჩოს თანამშრომლებს ამხელთ. Ფარაზე გამოქვეყნებული დოკუმენტაციის მიხედვით საქმეში პირდაპირ იყო ჩართული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს თანამშრომელი ევან ელიოტი, რომელსაც რამდენიმე დავალება ჰქონდა. Პირველი, ის უნდა ყოფილიყო შუამავალი პოლონელ ექიმებსა და საქართველოს იუსტიციის სამინისტროს შორის, რათა მედიკოსებს პატიმარი ენახათ. Მართლაც რა საოცრებაა, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. Ამაზე უფრო დიდი საოცრება ქალბატონი Eli Degnanis pasuxia, rom mas es qovelive ar unakhavs. Me ar minakhavs es dokumenti. Tumisan pasuxs miuqvebit, gamodis rom a is zalyan arakompetenturia, radgan is ar kitkhulob sakutari kveqnis iustitsiis saministros gamokveqnebul masalebs im kveqnis shesakheb, sadats is elcha da amivlenili, aseve man aritsis rom misi saelchos tanamshomlebi natsebtan pirdapir koordinatsiashi arian, andats b ის უბრალოდ გვატყუებს. Მე ცხადია ვერსია B-ს ვემხრობი. Ის გვატყუებს ზუსტად ისევე, როგორც ამ წლის თებერვალ მარტში, როდესაც გმირულად ჩაუდგა სათავეში კამპანია სახელწოდებით არარუსულ კანონს. Აქ ცხადია ჩდება შეკითხვები მომიჯნავე თემებზე. Ხომ არ ქონდა იგივე თემებს ადგილი გვარამია შეწყალებასთან დაკავშირებით? Ხომ არ მონაწილეობდა საელჩო ამ ყველაფერში? 99%-ით კი ეს ასეა. Თუმცა მოდით ეშმაკის 1% ფარას და აშშ-ის იუსტიციის დეპარტამენტს დაუტოვოთ ახალი მასალების მოლოდინში. Ისე ამ ყველაფრის ფონზე უსამშობლო განცხადებების მორიგი რეკორდი დაამყარა გიული ალასანიამ, რომელმაც კი ფულს მაგაში ვიხდით, მერე რა საქართველოს დაასანქციონო. Მათ შორის არის რომ სენატორები უნდა დაერწმუნებინათ რომ საქართველოსთვის სანქციები დაედოთ. Ეს ნორმალურად მიგაჩნიათ? Რატო არ მიგაჩნიათ, თუ საჭიროა? Გასაგებია პოლიტიკური ბრძოლა, გასაგებია რომ ეს ადამიანები ხელისუფლებაში არ უნდა მიუშვა. Უბრალოდ მორალურ დორნეზე გაოგნებული ვარ ხოლმე საიდან, რატომ ამდენი უსამშობლობა? Ვცდილობ ხოლმე წავიდე პოლიტიკურ ახსნებში, ისტორიულში შევადარო სხვა ქვეყნების მაგალითებს. Საბოლოოდ კი რამდენიმე დასკვნა გამომაქვს. Პირველი, ქართველთა ნაწილს აქვთ არასრულფასოვნების კომპლექსი საკუთარი ქვეყნის მწირი გაბარიტების გამო. Მეორე, ქართველებს აქვთ დიდი სწრაფა ძალაუფლებისკენ, ხოლო თავიანთი ქვეყანა საქართველო ამ ისწრაფებებისთვის პატარა ასპარეზია. Მესამე, აქედან გამომდინარე მათ თანათან ზულდებათ ეს ქვეყანა და უფრო დიდი ძმის სამსახურში დგებიან დიდი ენთუზიაზმით. Არა, ეს არის ავანტყოფიერია რა, ეს არის ამათ სანამ არ დააჯავ თავზე და სანამ დედას არ მოუყნამ. Principii am crivă arăperișețurile istoriulat. Ასე იყო ეს სასანიდური ირანის, არაბების, პარსების, ცარისტული თუ საბჭოთა რუსეთის და ახლა უკვე ამერიკის შემთხვევაში. Მეოთხე, ქართველთა ამ არასრულფასოვნების კომპლექსმა განსაკუთრებული გამოხატულება ჰპოვა ეპოქაში, რომელსაც საზღვრების მორღვევის ეპოქა შეიძლება ეწოდოს, როდესაც მაგალითად კორპორატოკრატიის ლოგიკა ვრცელდება ქვეყნებზე. Ასე დროს ხდება იგივე, რაც კორპორაციების ლოგიკაშია. Მაგალითად, საფეხბურთო კლუბ ნაპოლის სპორტულმა დირექტორმა შეიძლება სამსახური გამოიცვალოს და გახდე საფეხბურთო კლუბ იუვენტუსის სპორტული დირექტორი. Ზუსტად ასევე, კაპიტალიზმის პერიფერიაზე შეიძლება რომ ერთი ქვეყნის პრეზიდენტი გახდეს მეორეს გუბერნატორი, ერთი ქვეყნის პოლიციის აკადემიის შეფი, მეორე ქვეყნის პოლიციის უფროსი და ასე შემდეგ. Საზღვრების მორღვევისა და ყველაფრის აღრევის პოსტმოდერნული ტენდენცია ძალიან კარგად ჩანს ნაცებისა და უკრაინელი ნაცების შემთხვევაში. Ისეთი პოლიტიკური კატეგორია, როგორებიცაა საზღვარი, სუვერენიტეტი, სახელმწიფოებრიობა, კონსერვატიზმი, ოჯახი, ამ პოლიტკლასტერისთვის მიუღებელი და უცხოა. Ამ ყველაფრის ფონზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართველები ნელა, მაგრამ მაინც ვიღვიძებთ. Ჩვენ გებულობთ, თუნ ვინ ატრიალებდა იმ პოლიტიკურ წისქვილის ქვებს, რომელსაც ჩვენ თავი ნებით შეუშვირეთ. Ჩვენ გებულობთ და ჩვენ ვიზდებით. Სწორედ ასეთი მტკივნეული და ეკლიანია სუვერენიტეტის გზა. Suverenitetis gza ki dghevandel globalistur samkaroshi chvenairi kveqnis gadarchenis ertad-erti gzaa.